2025 წელს ხომ არ ქონიათ რაიმე ისეთი ოცნება, რომლის ასრულება ძალიან გინდოდათ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შეძალით. რა ვიდეაში ერთ-ერთი ოცნება, რომლის ახდენს ვერ შევძალით დღემდე, არის ჩემი საყვარელი რეტრო მანქანა. რომელია თქვენი საყვარელი რეტრო? და ორი მანქანა მყავს დიაში საყვარელი, 70-იანი ჩარჯერი და 67-იანი შევი იმბავა. მართალია, კარგად ვერ ვერკვევი მანქანებში, მაგრამ ზოგადად რეტრო მანქანები მე ძალიან მომწონს და გისურვებთ, რომ 2026 წელს აისრულოთ ეს. ძალიან დიდი მადლობა. აი, კაროჩე, ეს არის ჩემი ოცნება. ეხლა რაც მაცვია და მთელი გულით მქონდა ოცნება, რომ დღეს მეინსტრიმზე ყოფილიყავით წლის დასაწყისში, მაგრამ არ ვართ, მაგრამ თუმცა ფარხმალს არ ვაგდებთ და შემდეგ წელს ძალიან კარგია ესეთი შემართება და მე მჯერა რომ 2026 წელს აგისრულდება. მადლობა ძალიან დიდი. 2025 წელს თუ გქონდათ ისეთი ოცნება, რომლის ასრულებაც მთელი გულით გინდოდათ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ აისრულეთ. კი, იაპონიაში ვარ წავედი. მაგრამ წავალ აუცილებლად. და რატომ გინდოდათ იაპონიაში წასვლა? უბრალოდ სამოგზაუროთ თუ რაიმე კონკრეტული მიზეზი? კი, მოგზაურობა, კარგი კულტურა და თან ანიმეც მიყვარს. ანიმე გიყვარს? თქვენი საყვარელი ანიმე? მე რა თქმა უნდა. საყვარელი ანიმე არ მაქვს, ზოგადად ძალიან ცოტა ვიცი სამწუხაროდ, მაგრამ ხო. ანიმე ძალიან მაგარია. მე უფრო ჰორორები მიზიდავს. და Stranger Things უყურებ? არა. აბა რომელი ჰორორი გეოსებ? რა ვიცი, აი ყველა ჰორორი მაქვს ნანახი, რაც კი გამოსულა კარგი. ერთი? შავი ტელეფონი. ო, კარგია. ხალხი გავასება? კი. ბავშვობაში მიყვარდა. ბავშვობაში? ბავშვიდან უყურებდი. გემეშინია. მაშინ გააგრძელეთ ანიმეების ყურება და იაპონიაში აუცილებლად წადით 2026 წელს. 2025 წელს თუ გქონდათ რაიმე ისეთი ოცნება, რის ასრულება ძალიან გინდოდათ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ აისრულეთ. კარგი სამსახური ვერ ვიპოვე. სტაჟირებს გავდიოდი და ეგ ოცნება არა, მიზანი უფრო არის. დარწმუნებული რა ვისრულებ. მე ჩემი ოცნებები როგორია, იცი, ის ყოველთვის ჩემ შესაძლებლობებთან ძალიან ახლოს არის და ისეთი მიზნები მაქვს, რომლის ასრულებას მე თვითონ შემიძლია და რავი, ჯერ არ მქონია, რა ვიცი, ან შესაბამისი, არ ვიცი, არ მიფიქრია, არ მაქვს ესეთი გულისწყეთა რაღაცა. ესეთი ტიპი ვარ, რომ ესეთი ადამიანი ვარ მე, რომ ისეთ ნაბიჯებს ვისახავ, ოცნებას არ ვარქმევ, ის ყველაფერი შესაძლებელია და ამიტომ ოცნებას არ ვარქმევ მე მაგას და რაღაცა მიზანი მაქვს და ვასრულებ მივდივარ იმ ნაბიჯისკენ, იმ მიზნისკენ და მე თვითონ ვასრულებ ჩემს სურვილებს, ასე ვთქვათ. 2025 წელს თუ გქონდათ რაიმე ისეთი ოცნება ან მიზანი, რისი ასრულება ძალიან გინდოდათ, მაგრამ ვერ აისრულეთ. არა, არა ფილმს გავს. არა. ესე იგი ყველა ოცნება, რაც გქონდათ, ამ წელს მოასწარით და აიხდით. რავი, ტატუმინო და დავიხატი და. ტატუმინო და დავიხატი. ანუ ოცნება მაქვს, მაგრამ კონკრეტული დრო არ მაქვს, ანუ მაგ ოცნებისთვის რა, ესე მინიჭებული. ანუ ოცნება მაქვს და ვიცი, როდესაც უნდა ავასრულო. როდის? აი, მაგას გავიგებთ რა, როცა ავასრულო. 2026-ში ხო არა, ხო არ გეგმა? არა. ჩემი ოცნების აღთენას რამოდენიმე დღის უკან შევეჯახი, რომელიც არ გამომივიდა სამწუხაროდ. და რა ოცნებაზე არის საუბარი თუ საიდუმლო არის რომ გითხრათ? ეს იყო პროფესიული გზით წარმატების მიღწევა. მაგრამ წარუმატებლობა შეიძლება რაღაც მხრივ წარმატების საწინდარი იყოს და ეს იმას სულაც არ უნდა ნიშნავდეს, რომ თქვათ დანებებაზე უნდა იფიქროთ და აღარ უნდა ცადოთ, ხო? აუცილებლად მეხუთედ ვაპირებ ცდას. 2025 წელს ხომ არ ქონიათ რაიმე ისეთი ოცნება, რომლის ასრულება ძალიან გინდოდათ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შეძალით. ზოგადად მე ჩემი ყველა ოცნება ავისრულე და ეხლა ოცნებები აღარ მაქვს. მართლა რა გითხრა, ჩემ ყველა პირადი ოცნება ასრულებული მაქვს. 2025 წელს ხომ არ გქონდათ რაიმე ისეთი ოცნება, რისი ასრულება ძალიან გინდოდათ, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შეძალით. Türkiye'de geldim. Antalya'dan geldim.